დღეს დილით სამოქმედო გეგმა ჩავაგდე ახალგაზრდულ ჯგუფში. ეხა მოყევი რა წერია? აი ნახე. რას აპირებ? ანუ ეხლა ნახე რას ვეუბნები ახალგაზრდებს. მერე იდეები არ მომპარონ. მე? არა კაცო, ჩემმა ოპონენტებმა. ანუ უნდა ვთქვა, მაინც მნიშვნელოვანია რომ ვთქვა, რომ რეგიონებში გავალთ. ნახეთ რა მნიშვნელოვანია, გავაკეთებთ შემოვლას რეგიონებში. გავშალოთ რამდენიმე ფრონტი, ერთის მხრივ ეს იყო სოციალური თემატიკა. ვეი თქვენ პატარებს. მეორეს მხრივ ეს იყოს ახალგაზრდების თემა. მესამეს მხრივ ეს იყოს რეგიონალური გმირების შექმნა. ჩვენს ბიძულ ხედელს ნუ შეახებთ სიწმინდეს. ასევე სოცმედიით უნდა გავაძლიეროთ კავშირი ემიგრანტებთან. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ არა, ვერ წავიკითხავ რა. ძალიან ისეთი ამბები. ვაი, შის პატარა.